John McCain-i საქართველოს სიმბოლური საჩუქრებით და გმირის წოდებით ტოვებს. Ამერიკელი სენატორი ორდენი დღეს მიხეილ სააკაშვილმა ბათუმში დააჯილდოვა. ვიზიტის ოფიციალური ნაწილი კი დაჯილდოების ცერემონიამდე დაიწყო. John McCain-ი ბოლო გამოკითხვებით ამერიკაში ყველაზე გავლენიან პოლიტიკოსად დასახელდა. McCain-ის ვიზიტი კი იმის დასტურია, რომ საქართველოს ამერიკის ადმინისტრაციის და პოლიტიკური სპექტრის სრული მხარდაჭერა აქვს, რაც რამდენიმე დღის წინ მიუნხენში გამართულ კონფერენციაზეც გამოჩნდა. პრეზიდენტი სააკაშვილი მარშალის ფონდის ორგანიზებულ შეხვედრაზე ფონდის დირექტორის მიწვევით იმყოფებოდა, რომ ასმუს თავის დროზე ბილ კლინტონის ადმინისტრაციაში მაღალი თანამდებობა ეკავა და მისი ძალის მოვიდა ბალტიის პირთის ქვეყნების ნატოში გაწევრიანება მოხდა. ნახეთ ვრცლად მაკეინის ვიზიტის შესახებ ბეკას ოსელიას სიუჟეტში. დღევანდელი და ალბათ მომავალი თავისუფალი ქართველების თაობების სახელით სენატორ ჯონ მაკეინს გადავცე საქართველოს ეროვნული გმირის მედალი, ორდენი და წოდება. ივანე, ამერიკის გმირის წოდებას და 17 სამხედრო ორდენს კიდევ ერთი დაემატა. საქართველოს ეროვნული გმირის წოდება და ორდენი ამერიკის სენატორმა დღეს მიხეილ სააკაშვილისგან მიიღო. ჯილდო საქართველოს პრეზიდენტმა შტატების პრეზიდენტობის ყოფილ კანდიდატს ბათუმში შერატონში გადასა. გრანდიოზულ სასტუმროში, რომლის მშენებლობაც ჯერ კიდევ მიმდინარეობს, ამერიკელ სტუმარ სტუდენტები მხარდამჭერი აქციებით დახვდნენ. დაჯილდოების ცერემონიამდე ნაჩვენები იქნა ფრაგმენტები მაკეინის გმირობასა და მის მემუარებზე გადაღებული ფილმიდან, ასევე ფრაგმენტები რუსეთ-საქართველოს ომზე ჰოლივუდური ფილმიდან. ნამდვილი მეგობრები, შეიცნობა დიდი გაჭირვების დროს. მე მინახია, ბევრი ადამიანი გვეფიცებოდა მეგობრობას და გაიქცა ყველაზე გადამწყვეტ მომენტში, ბევრი არა, მაგრამ ეს ედო ასეთი ბუჩქებში. ეს კაცი იყო თავის ცხოვრების მთავარ ბრძოლაში, როცა რუსეთმა ღია ომი გამოგვიცხადა. მან მიატოვა თავის საარჩევნო კამპანია, ამას სხვა არაფერი არ ერქვა. მათ შორის მისმა მეუღლემ სინდი მიატოვა საარჩევნო კამპანია და რამდენიმე დღით ჩამოვიდა აქ, მრავალი დღე დაკარგა ამ დროს. სენატორმა მაკეინმა საქართველოს პრეზიდენტისგან სხვა საჩუქარიც მიიღო. ცივი ომის სიმბოლო, რომელიც რუსმა გენერალმა 2008 წლის აგვისტოში გაყიდა. ეს არის ვიეტნამში ტყვედ აყვანილი ამერიკელი მფრინავის პისტოლეტი, რომელიც ვიეტნამის ომის დროს ასევე ტყვედ ნამყოფი მაკეინისთვის სიმბოლური საჩუქარია. მე ვიყავი, მან მოუყვა ამ ჩვენ გორელ ბიზნესმენს ვიეტნამში, ლეიტენანტი როცა ვიყავი. ვასრულებდი ჩემ ინტერნაციონალურ ვალს ამერიკელებთან ბრძოლის და მაშინ ჩვენ ავიყვანეთ ტყვედ ერთ-ერთი ამერიკელი ფრინავი, გვარი მას არ დაუკონკრეტებია და ვთქვა, რომ მაშინ იყო რამდენიმე ფრინავი აყვანეთ ტყვედ და მე იქიდან წამოვიღე ნადავლად მისი პისტოლეტი პირადი და თუ კიდე მოკიდი ამ პისტოლეტს. და მე ფიქრობ, რომ და შემდეგ, როცა ეს გენერალი და მისი ჯარები იქიდან გავიდნენ, მან ეს პისტოლეტი გადაცა ადგილობრივ ხელისუფლებას და ბოლოს თელმა გზამ ამან მიაღწია ჩემამდე. მე მინდა ეს პისტოლეტი სიმბოლურად დაუბრუნო დიდ ამერიკელ გმირს ჯონ მაკეინს. Ladies and gentlemen, ეროვნული გმირის ჯილდო ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ჩემთვის, რაც ცხოვრების განმავლობაში მიმიღია. ეს ჯილდო არის დიდი მეგობრობის გამოხატულება, რაც მე და ბატონ სააკაშვილს მრავალი წლის განმავლობაში გვაკავშირებს. იმედები, რასაც საქართველოს მოკავშირებ, ნებისმიერ ერს ეხება. ვიცი, რომ უამრავი დაბრკოლება გაქვთ, მაგრამ იცოდეთ, რომ თქვენ გყავთ დიდი მეგობარი არა მხოლოდ ჩემი, არამედ მთელი ამერიკელი ხალხის სახით. იმედი მაქვს, როდესაც საქართველო ევროპას შეუერთდება, ის იქნება თავისუფალი, მთლიანი და მშვიდობიანი. იმედი მაქვს, თქვენ კარგად შეიცნობთ იმ ნიჩს, რაც თქვენს ერს გააჩნია და ეს დაგეხმარებათ ეკონომიკის განვითარებაში. ამის კარგი მაგალითი დღევანდელ ბათუმში ვნახეთ. დიდი მადლობა თქვენი თავდადებისთვის. ამერიკელებს სამთრომ საკუთარი თავისუფლების დაცვა იმავდროულად სხვების თავისუფლების დაცვასაც ნიშნავს. ჩვენ ყველას ერთი ინტერესი გვაქვს. ეს არის თავისუფალი დემოკრატიული საქართველო, რომელიც მაგალითი იქნება ყველა ერისთვის, რომელსაც უნდა დამოუკიდებლობა და თავისუფლება. რესპუბლიკელი სენატორის ვიზიტის ოფიციალური ნაწილი კი დაჯილდოების ცერემონიამდე დაიწყო. პირველივე კომენტარი ჯონ მაკეინმა აეროპორტში გააკეთა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. ჩვენ აქ ვართ იმისათვის, რომ შევისწავლოთ სიტუაცია საქართველოში. რუსეთი აგრძელებს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა გავაჟღეროთ მესიჯი იმის შესახებ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა ხელშეუხებელია. ჩვენ უნდა ავამოქმედოთ ყველანაირი დიპლომატიური გზა და ვაიძულოთ რუსეთი გაიყვანოს ჯარი და პატივისცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას.
Russians are in violation. Ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარების შესახებ კი ინფორმაცია მაკეინმა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელისგან მიიღო. შტატების პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი ზუგდიდში პირადად ჩავიდა, გაეცნო ევროპელ დამკვირვებელთა საქმიანობას და სამთავრობო რეზიდენციაში აფხაზი დევნილები მიიღო. მათ შორის ის ოჯახები, რომლებიც გალიდან და ოჩამჩირიდან სპეციალურად მაკეინთან სასაუბროდ გადმოვიდნენ. We will introduce our work to the senator. Expertebi John McCain's American Senate de politicuri trebuie să cartuiesc ertert cu alăzit de lobbyist admișneven. Misi vizitit să cartuiesc admișerte bolistate bis, xardaj riskidev ert camuhatule badavikus. Colas susținbilorul McCain iarie ertertii zalean nespot acte urim xardam ceri să cartuiesc damau gide lobbyist misi suverenitatea misi teritoriulim trianobis. Aulenian liderebis motodebi, da gamamutrebi mișe să cartuiesc rupro acte uri politicari să ciroda. Plătește, ca ușor, rusele liderii bicetili, au motivație bicetime dat opna, dar le-a sacrificat tu, are un șulovani. John McCain va bate umit gris meore na hevarci datova. American senator stavi suple bistuis tav da uzogau mevrzola da hasiateben. Misi poziția rusetan mi marte bașit sal sahat principuli da urgevia. American șerte bulișta da bis prezident obis copil ma candidat ma sakartul și kidev ertel dagmo rusetis agresia, da kidev ertel moit hova sakartul de ocupația. Esarismot hovna romnișia strule basat ruset ertnairat mouzodeben americani republicale bida democrate.